გამარჯობა, ეს ვიდეო არის თარგმნილი Actualized Org-დან. ამ ვიდეოში ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, თუ როგორ შევწყვიტოთ ნერვიულობა. ზოგადად ეს ძალიან საინტერესო თემაა და ასევე ცოტა ვრცელი თემაც, რომლის ჩატევასაც მაქსიმალურად ვეცდები ამ 10 წუთში. მაგრამ ჩაუღრმავდეთ მოდი ამ თემას, მოგცემთ პრაქტიკულ რჩევებს და ასევე დაგეხმარებით იმის გარკვევაში, თუ რა არის მიზეზი, რის გამოც ხდება ზოგადად ნერვიულობა. პირველი რაც უნდა აღვიქვათ არის, რომ ჩვენ ყველა ვნერვიულობთ. ადამიანის ტვინი ასე მუშაობს. ნერვიულობა ჩვენთვის ბუნებრივია და ჩვენ ყოველთვის ვნერვიულობთ. რატომ არის ეს? რადგან შენი ქვეცნობიერი და შენი ტვინის ცხოველური ნაწილი სულ ცდილობს თავის დაცვას. სულ ცდილობს, რომ იპოვოს აი რაღაცა. რაღაცა, რაც შენთან ახლოსაა და საფრთხეს წარმოადგენს. ცდილობს იპოვოს შიშის მიზეზი. გაიძულებს გაფიქროს იმაზე, რაც შეიძლება მოხდეს. და შენი გონებისთვის ბუნებრივია სიტუაციების გაზვიადება. და შენ ზუსტად ამიტომ ნერვიულობ. მაგრამ ალბათ ფიქრობ, რომ ეს არის ისეთი რაღაცა, რაც კარგია. Ну, თუ შენ ხარ ჩემსავით და შენც ეხლა გაქვს ნერვიულობის პრობლემა, მე მქონდა ეს პრობლემა და დღესაც რაღაც დონეზე მაქვს ეს. მაგრამ ეხლა რაც წლებია ვმუშაობ პერსონალურ განვითარებაზე, ეხლა ხვდები მაინც, რომ ნერვიულობა არის ერთი დიდი გონების თამაში. ეს არის მახესავით, ჭაობივით, რომელიც გითრევს. და თუ შენ ვერ ეჭიდები იმ იდეას, რომ ნერვიულობა არის უსარგებლო, ესე იგი შენ უკვე ყოფილხარ ძალიან ჩათრეული ამ ჭაობში. პრობლემა მდგომარეობს შემდეგში, რომ შენი გონება ყოველთვის ინერვიულებს რაღაცაზე. ყოველთვის ექნება რაღაცის შიში და ის ფაქტი, რომ გეშინია ყოველთვის ჩანს. ამიტომ რაც უნდა გააკეთო არის, რომ მოარჯულო ეგ შიშები. ამას რასაც ეძახიან არის, რომ მოარჯულო შენი ჭინკა. პატარა ჭინკა ყავს გონებაში. პატარა ეშმაკის ადვოკატი, რომელიც გამუდმებით აკრიტიკებს. ის გამუდმებით განსჯის. ის ყოველთვის გაბრალებს შენ რაღაცას. და სამ ესეთი ჭინკა ყავს გონებაში, ის იწვევს სრულ არეულობას და ქაოს. და თუ შენ ამდენს ნერვიულობ, მაშინ ვერ ღებულობ კარგ შედეგებს. და რა თქმა უნდა, გარდაუვალია, რომ თავს საშინლად იგრძნობ, რადგან გამუდმებით ნერვიული და აშიტირებული ხარ. მაგრამ ალბათ არ ღებულობ იმ შედეგებს, რისი მიღებაც გინდა. ფიტნესში, ბიზნესში, პირაცხოვრებაში. და ეს კი ხდება, რადგან შენივე ნერვიულობა შენს რეალობას აშანტაჟებს. ნერვიულობით შენივე თავს აშანტაჟებ. თუ ეტყვი შენ თავს, რომ რაღაცა უნდა მოხდეს და ძალიან კონცენტრირდები ამაზე, მაშინ საბოლოო ჯამში შენ ამით ამ სიტუაციას მოიზიდავ. შეიძლება იმ დონეზე ნერვიულობ იმაზე, რომ შენი შეყვარებული ეხლა დაკშორდება და რომ იქნები მარტო, მერე ეს ფიქრი ხდის იმ დონეზე ჭირვეულს, რომ საბოლოო ჯამში გარიყავ ამით ადამიანს, ვისაც თავიდანვე უყვარდი. და მერე კი რეალურად კი რჩები მარტო და შენ ასე შექმენი შენივე რეალობა. მაგრამ მერე კი ამბობ, რომ აი ნახე, კი მე უნდა მენერვიულ ამაზე. ეს ხომ მოხდა, ტყუილა არ მენერვიულია, მაგრამ რეალურად ეს სიტუაცია გამოიწვია იმან, რომ სულ ამ ნეგატივზე ფიქრობდი. ან დაუშვათ ბიზნესი, დაუშვათ იწყებ ახალ ბიზნესს და შენ განერვიულებს ის, რომ ეკონომიკა ცუდია და რომ ახალი ბიზნესის დაწყება დღესდღეობით არის შეუძლებელი. ეს ძალიან რთულია, ეს მოითხოვს შრომას და რომ ალბათ არ გამოგივა. თუ შენ გაქვს ასეთი ფიქრები და ასე მიუდგები ბიზნესის დაწყებას, როგორ ფიქრობ რა მოხდება? მოხდება ის, რომ შენი გონება კონცენტრირდება ყველა იმ სირთულეზე, რაც არის შენ წინ და გაამახვილებს მხოლოდ მაგ ნიუანსებზე ყურადღებას. გონება გეტყვის, რომ აი ამ სტრატეგიამ, რით იწყებდი ბიზნესს, არ იმუშავა, რადგან აი ხო გითხარი, ეკონომიკა ცუდ დღეშია. ამიტომ არავის უნდა არაფრის ყიდვა. და ეს აი ეს სტრატეგიაც და ეს ახალი სტრატეგიაც არ იმუშავებს ამის გამო, იმის გამო, იმის გამო. გონება გაიძულებს იფიქრო, არა ეს არ გამოა, ის არ გამოა, ის არ გამოა. ეს სუდია, ის სუდია, ხო გითხარი? ვიცი რომ არ გამომივა, უეჭველი არ გამომივა? და როგორ ფიქრობ მე რა ემართება შენს мотиваციას? როგორ ფიქრობ მე რამდენად მოქნილი ხარ, რომ გამოგივიდეს საბოლოო ჯამში ეგ ბიზნესი? და ბიზნესის შექმნა მოითხოვს საბოლოო ჯამში დიდ მოქნილობას, ბევრ კრეატიულობას და ბევრ თვითდისციპლინას. და თუ ამის ნაკლებობა გაქვს, ნუ ალბათ უკვე ხვდები რაც მოხდება. კარგი არაფერი. მაგრამ შენი გონება მისი უზრუნო ჩახლართულობებით გეტყვის, რომ მაგრამ რეალობა ხომ ასეთია. რეალობა ასეთია, დღევანდელი სიტუაცია ასეთია. ბიზნესები ასეთია, მათი დაწყება რთულია. ვიცოდი რომ ეს მოხდებოდა და ამიტომაც სწორი იყო რომ ნერვიულობდი. და მე დაუმარცხდი არა ნერვიულობის გამო, არამედ იმიტომ რომ რეალობა არის ასეთი. ეს არის ორი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება აშანტაჟებდე შენს თავს შენივე ნერვიულობით. მაგრამ მთავარი შეკითხვა არის, როგორ ვუმკლავდებით ამას. ყველა სიტუაციას ეხება ის, რომ ნერვიულობა ან არის კარგი, ან არის ცუდი. Ну, არ ვიცი, ყველა სიტუაციას ერგება ეს თუ არა, მაგრამ ვფიქრობ პრაქტიკული მიზნების და გამო, რომ ცხოვრობდე მაქსიმალურად ეფექტურად. ყველა კლევაზე დაყნობით, რაც გამიკეთებია, და სხვების კლევებზეც დაყნობით, აი რაც არის უპირატესი. ჯობია გჯეროდეს იმის, რომ ნერვიულობა არის სრულიად უვარგისი. არანაირი აზრი არ აქვს. არანაირ ძალას არ გაძლევს ნერვიულობის პროცესი. არასდროს. ეს არ ხდება არასდროს.
არასდროს. შენ არასოდეს ნერვიულობ. არასოდეს გიღირს ნერვიულობა. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვсё უკვე არ ნერვიულებ მეც, რადგან ეს არის შენში ძალიან გამჭდარი. შენი ორგანიზმიდან ვერ გამოიყვანა მას, რომ წადო მაინც. მაგრამ რაც შეიძლება გააკეთო არის, რომ შეამცირო ეს. და შეიძლება შეამცირო ნერვიულობის რეგულარული მომენტები, რაც გაქვს. მარტო ის მარტივი ფაქტი, რომ ამ მომენტიდან დაიჯერებ იმას, რომ ნერვიულობა უსარგებლოა, ეს უკვე გაანადგურებს რამოდენიმე სანერვიულო მასალას და ეს შეამცირებს თვითონ ნერვიულობის ხარისხსაც. კაი, დაუშვათ, წახვედი სამსახურში მომავალ კვირას და უნდა ჩაუტარო შენს უფროსს ერთი ვრცელი პრეზენტაცია. შენ უნდა გააოცო შენი უფროსი და შენი უფროსის უფროსიც მან და კარგი პრეზენტაცია უნდა გამოვიდეს წინააღმდეგ შემთხვევაში, რაღაცა ცუდი მოხდება, სამსახურიდან გაგიშვებენ. ან რამე მსგავს მოიფიქრებს შენი გონება. ან შეიძლება ფიქრობდე საერთოდ რომ კარგია. იმაზე ფიქრი, რომ სამსახური შეიძლება დაკარგო. მე ნერვიულობ, მაგრამ ეს ნერვიულობა მაძლევს დრაივს რომ ვიმოქმედო. ეს მომცემს მეტ ენერგიას იმისათვის რომ ვიმუშაო ამ პროექტზე და მივიყვანო ის ბოლომდე. და ზუსტად ასე შვებოდი ამას წარსულშიც. როცა მე ნერვიულობდი რამეზე, ეს მაიძულებდა მოქმედებას. ძალიან აჟიტირებული ვიყავი. კაი. ზუსტად მესმის ახლა რასაც ამბობ. მეც გამომიცდია ეგ. მაგრამ დაუშვათ რომ შენ არ გენერვიულა. ნერვიულობა რომ არ ყოფილიყო მანდ. ჩემი პოზიცია არის რომ შენ იქნებოდი იგივენაირად ეფექტური ამ პრეზენტაციისას. რომ არ გენერვიულა მაშინაც. შეიძლება მაგაზე უკეთესი შედეგიც აგედო. და უმეტეს შემთხვევაში შენ დადებდი გაცილებით უკეთეს შედეგს. რადგან რაც ხდება არის რომ ეს ნერვიულობა საკუთარ თავს ხორცს ასხამს. ეს ქმნის თითქოს საკუთარი თავის შანტაჟს. ეს შენ გაშანტაჟებს, რადგან ეს პირდაპირ გაგებით იწოვს შენ ენერგიას, შენ მენტალურ რესურსს, შენს ნებისყოფას. და იმის მაგრად რომ იმოქმედო, შენი კონცენტრაცია იფლანგება აი ამ ნერვიულობაზე. და ეს ნერვიულობა თვითონ როგორც ასეთი არ არის პროდუქტიული. შეიძლება ამან მოქცეს სტიმული რაღაც მოკლე დროის მანძილზე, მაგრამ თვითონ როგორც ასეთი ეს რეალურად არ გადაგაგმევინებს ნაბიჯს. ნერვიულობა არ დაგაწერინებს მთელ პრეზენტაციას. ნერვიულობისგან არ მიიღებ ამას. ამიტომ ცოტათი უნდა დაპაუზდე და თქვა დაიცა. გამოიჭირე შენი თავი, როცა ნერვიულობ. ნერვიულობის პროცესში გამოიჭირე შენი თავი და მერე თქვი დაიცა. მე ხო უკვე გავაცნობიერე, რომ ნერვიულობა მეტი მე ძალას არ მაძლევს. მას არ აქვს არანაირი ფუნქცია. ამიტომ ვეცდები აბა მოვიცილო ეს. ეს ნერვიულობა მიუხედავად იმისა, რომ გონია რომ მეხმარება, რეალურად ესე არ არის. უმჯობესია ჩემი ყურადღება გადავიტანო იმაზე, რისი კონტროლიც ახლა ამ მომენტში მე შემიძლია. მოდი აბა კონცენტრირდები იმაზე, რისი გაკეთებაც შემიძლია ამ პრეზენტაციისთვის. ვიდრე ვინერვიულო ყველა იმ შესაძლებელ სცენარზე, რაც მოხდება თუ არ ვიზამ იმას, რაც მაქვს გასაკეთებელი. მოდი უბრალოდ გავაკეთებ ამ პრეზენტაციას. მოდი ვიფიქრებ ყველაფერი იმ კარგზე, რაც მოხდება თუ გავაკეთებ ამ პრეზენტაციას. განა ეს არ ჯობია? პესიმისტები ვინც უყურებთ ამას, ალბათ ახლა თვალები შუბლზე გაქვთ. ვიცი რომ ჩემ შემთხვევაში ზოგჯერ ასეა საქმე, რომ იმ დონეზე ჩართული ვარ ნერვიულობაში, რომ უბრალოდ გავაშერებ ჩემ თავს, დავუკვირდები იმას თუ რა ხდება, როცა ვარ ამ ნერვიულობის სპირალში, ვაანალიზებ რა ხდება და მე მაქვს რეაქცია. აბა ეხლა ყურადღება რომ გადავრთო ამ ყველაფრის ნათელ მხარეზე, რაც შეიძლება მოხდეს. იმის მაგრად რომ ვიფიქრო თუ ვაიდა დამარცხდება ჩემი ბიზნესი, მოდი იმაზე ვიფიქრებ თუ ვაიდა გამომივიდა ყველაფერი. და ყველაფერი დაალაგდება იმაზე უკეთესად, ვიდრე მეგონა რომ დაალაგდებოდა. ეს არის 180 გრადუსიანი ბრუნი. და უეცრად როდესაც დაინახავ ამ კუთხით, მე უეცრად ყველაფერი ლაგდება. ყველაფერი კარგადაა. თუ ასე დაალაგდება ყველაფერი, მოდი მაშინ აი ამას ვიზამ ჩემი ბიზნესისთვის. თუ ამას ვიზამ, მე ექნება ამ სტრატეგიამ უფრო იმუშაოს. მე ექნება გამოიმუშაო მეტი ფული, მე შევძლებ მეტი რეკლამები ჩაუშვა, შეიძლება ვიშოვო მეტი კლიენტი. როცა მეყოლება მეტი კლიენტი, მექნება მეტი ფული და გამოვიყენებ ამ ფულს უკეთესი პროდუქტის შესაქმნელად და ასე წავა და წავა. ეხლა გიხარია, ეხლა გაქვს ხედვა, ეხლა გინდა იმოქმედო. ეს არის პოზიტიური мотиваცია. ნერვიულობისგან კი ღებულობ ნეგატიურს. და მიუხედავად იმისა, რომ ნერვიულობას კი შეუძლია შექმნას мотиваცია, ეს არის ჯანსაღი და მაღალი ხარისხის мотиваცია. და თავს საშინლადაც იგრძნობ. რატო უნდა გინდოდეს შენ თავს მიანიჭო мотиваცია ამით? ამ ასეთი სახის ტკივილით. როცა შეგიძლია შენ თავს მიანიჭო мотиваცია სიამოვნებით, ამბიციით, ლტოლვით, ეს გაცილებით უფრო ძალის მომცემია განა რა? ეხლა სხვანაირად როგორ შევაჩეროთ ნერვიულობა. ყველაზე დიდი ფაქტორი არის რომ გამოიმუშაო მეტი ცნობიერება. იმ ფაქტთან მიმართებით რომ კი ნერვიულობ. იყავი შენ თავთან გულახდილი. თუ მუდმივად ნერვიულობ, თუ მუდმივად ფიქრობ ნეგატიურად და თუ მუდმივად აზვიადებ შენი რგულის სიტუაციებს. და ყველაფერს ევიდან თუ ნერვიულობ ისეთ რაღაცებზე, რაზეც არ გაქვს კონტროლი, რაზეც აბსოლუტურად ვერაფერს იზამ, თუ ნერვიულობ ზოგადად რაღაცებზე და მე გადახედავ შენ წარსულს და დააკვირდები რომ იმის უმეტესობა, რაზეც ნერვიულობდი, რომ რეალურად არ ხდება, რომ ხორცი არ ესხმევა საბოლოო ჯამში შენს ნერვიულობას,
მაშინ ჯობია აღიარო, რომ შენ გაქვს ნეგატიურად ფიქრის პრობლემა, რომ შენ ხარ პესიმისტი და რომ შენ ხარ ადამიანი, ვინც ქრონიკულად ნერვიულობს. და თუ ასეთია რეალობა, მაშინ ეს არის შენი ახლანდელი დონე. ეს აღმოჩენა გაძლევს ბევრ შესაძლებლობას. ეხლა რაც უნდა გააკეთო, არის რომ დაიწყო შენი ცნობიერების გავარჯიშება, რეგულარულად იმის აღმოჩენა, თუ როდესაც ნერვიულობ. შეამჩნია და აღნიშნე, როცა ფიქრობ ნეგატიურად. დღის მანძილზე რამდენიმეჯერ გაჩერდი და უბრალოდ დასვი მარტივი შეკითხვა. როგორ გრძნობ ჩემ თავს? ნერვიულად, დაბნეულად, ნეგატიურად? მერე დასვი შეკითხვა, რაზე ვფიქრობ ეხლა, რადგან შენი ფიქრები გიქმნიან ამ გრძნობას. თუ გამუდმებით ნერვიულობ, ამის მარტო ერთი მიზეზი არსებობს. შენ ნერვიული ხარ მხოლოდ იმიტომ, რომ შენ ვიზუალიზირებ, შენ წარმოიდგენ ძალიან მკაფიოდ ნეგატიურ მომავალს. ეს ნიშნავს, რომ შენ წარმოიდგენ, თუ როგორ მარცხდები ამ პრეზენტაციაზე. შენ წინასწარ წარმოიდგენ, როგორ ჩაფლავდები გამოცდაზე. წინასწარ წარმოიდგენ, როგორ იქნები ღარიბი. როგორ გახდები ძონზებში შეხვეული უსახლკარო. წინასწარ წარმოიდგენ, როგორ შორდება შენი შეყვარებული გოგო თუ ბიჭი. ვიზუალიზირებ, როგორ გენგრევა ოჯახი. ვიზუალიზირებ, როგორ გიკვდება შვილები. ვიზუალიზირებ ამ კატასტროფულ რაღაცებს. და ეს, რა თქმა უნდა, გიქმნის ძალიან დიდ არეულობას. ეს გიქმნის ნეგატიურ გრძნობებს. სხვა ვარიანტი არ არის აქ. შენ უნდა აქედან გამოიყვანო შენი თავი და აკეთო ამის ზუსტი საწინააღმდეგო. და რა არის ახლა ნერვიულობის ზუსტი საწინააღმდეგო? ამას ვეძახით დადებით ნერვიულობას. დაწერილ ამაზე რამოდენიმე წიგნი. ამას ეძახიან დადებით ნერვიულობას. ეცადე მხოლოდ მომდევნო 7 დღე პოზიტიურად ინერვიულობა. ეს ნიშნავს, რომ შვები შემდეგს. ზუსტად იგივენაირად ინერვიულებ ამ სიტუაციაზე, მაგრამ ყველაფერს, რაზეც ინერვიულებ, უნდა შეატრიალო პოზიტივისგან. მაგალითად, შენ იფიქრებ ამ პრეზენტაციაზე და თან საკმაოდ ბევრს, მაგრამ იფიქრებ ყველაფერ მოსალოდნელ კარგზე. იფიქრებ იმაზე, რომ დადებ მოსალოდნელზე უკეთეს შედეგს. იფიქრებ იმაზე, რომ დაუშვათ აბა დაწინაურება ეშოვო. იქნებ დაგაწინაურონ. მოიყვანე ასეთი ჰიპოთეზები. ეს არის რეალურად რაც არის ნერვიულობა. ეს არის რომ ვარაუდობ რაღაც ჰიპოთეზას, მაგრამ ტრადიციულად ნერვიულობაში ეს არის ნეგატიური ჰიპოთეზები, მაგრამ ეხლა მოიყვან პოზიტიურ ჰიპოთეზებს. როგორც დაუშვათ ძალიან მაგარი პრეზენტაცია ჩავატარე და მერე დამაწინაურეს. დაუშვათ კიდევ ნუ დაუშვათ ჩემ გუნდში, ვინც არის ჩემი გუნდის წევრი, მე მათ შთავაგონებ ამ პრეზენტაციით. დაუშვათ ამ პრეზენტაციით მე ჩემ თავზე ვისწავლი ბევრ ახალ რამეს. დაუშვათ, მოხდება ყველაფერი ეს პოზიტიური. გააკეთე ეს მარტო ერთი კვირის მანძილზე და დაუკვირდი, როგორ იგრძნობ შენს თავს. აღმოაჩენ, რომ ბევრ რაღაცაზე ტყუილად ნერვიულობდი. ეს შეგიქმნის იმ შინაგან ზრას, რაც გჭირდება. უბრალოდ მოგცემს ეს ბიძგს და დაგჭირდება დრო, რომ ეს კარგად გაიჯინო შენს თავში. მაგრამ თავარია დაიწყო. ეს კი კარგი დასაწყისია. და საბოლოო ჯამში თუ კარგად მოარჯულებ შენს ნერვიულობას, შეგიძლია მაინც კიდევ ბევრჯერ გააკეთო ეს სავარჯიშო და თავს იგრძნობ უკეთესად. ძალიან დიდი მადლობა, რომ ბოლომდე უყურეთ ამ ვიდეოს. მინდა გთხოვოთ ახლა სამი რაღაცა. პირველ რიგში, რომ დაალაიქოთ ეს ვიდეო, ასე მეტი ხალხი ნახულობს ამ კონტენტს. მეორე რიგში, რომ გამოიწეროთ ეს არხი და მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი არის, რომ მე მჭირდება თქვენი დახმარება. მარტო ვერ ვასწავლი საქართველოს თვითგამვითარებას, ამიტომ დიდი თხოვნა მექნება, რომ ეს არხი გაუზიაროთ თქვენ ერთ მეგობარს მაინც. და მოდი ერთად ვასწავლოთ საქართველოს.